მოგესალმებით, ძირფასოთ ელე მაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე. საკმაოდ მოულოდნელად ვითარდება ქვეყანაში პროცესები. ალბათ 2012 წლის შემდგომ ვერავინ ვერ წარმოიდგენდა საქართველოში, რომ საქართველოს ეყოლებოდა სახალხო დამცველი ნინო ლომჟარია. ეს არის მართლა შოკი. ეს არ არის მარტო შოკი იმ ადამიანებისთვის, ვინც ქართული ოცნების მიღმა, თავად ქართული ოცნების ერთგული მხარდამჭერებისთვის, თავად თავიანთი გუნდის წევრებისთვისაც კი შოკი იყო, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენი ადამიანი, რომელიც ებძოდა სახელმწიფო ინსტიტუციებს, მაგალითად გასაღების სისტემას, რომ მოსმენების გასაღების სახელმწიფო ინსტიტუტებს, ანუ უშიშროებაში დარჩენილიყო ადამიანი, რომელიც ებძოდა იგივე ბიძინა ივანიშვილს, კარგად გაიხსენეთ მისი განზღდებები ამომრჩევლების მოსყიდვასთან დაკავშირებით, ასევე NGO-ებთან მიმართებაში, ადამიანი, რომელიც ებძოდა ეკლესიას და ეროვნულ ფასეულობებს, და სულ ბოლოს, როდესაც ეს ადამიანი გაამწესეს აუდიტის სამსახურის მოადგილედ, იქ ისეთი განცხადებები გააკეთა მან, რომელიც იყო ფაქტიურად ანტისახელმწიფოებრივი, მან დაიჭირა თორდიას პოზიცია, როდესაც მას ეს არევალებოდა, იმიტომ რომ თორდიას კარგად მოგეხსენებათ, კონფლიქტი მოუვიდა გარკვეული რაღაც იქ რესტორანში და ანუ ეს იყო მისი სამსახურის მიღმა გარკვეული პრობლემა და იქ ლამის ვენები გადაიჭრა ლომჯარიამ და დაიცვა თორდია. და აი მე მიკვირს, რა დამსახურებით, რის გამო იქნა ეს ადამიანი არჩეული და ჯერ ერთი კიდე ეს მეორეც, როდესაც პარლამენტი რაღაცა გადაწყვეტილებებს იღებს, ეს უნდა იყოს ხალხიდან წამოსული გადაწყვეტილება. როდესაც მოსახლეობის 99%-ზე მეც კიდევ არ სურს ამ პოზიციაზე ამ ადამიანის ყოფნა, მაინდამაინც აი ეს ადამიანი რატო უნდა დაინიშნოს სახალხო დამცველად. მე ადრე თქვი კიდევაც, როდესაც ჩვენ წინა გადაცემაში ჰქონდა სახალხო დამცველის კანდიდატებზე საუბარი და იქ იყო სხვათაშორის ეს ლომჯარიაც და იგივე სხვა მენაბდეც და ქორიძეც, თქვი კიდევაც, რა თუ აქედან უნდა აირჩიონ მეთქი, მაშინ დატო ეს ნანუაშვილი, რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა ჩვენ გვარზე და ფიზიონომიაზე კი არა გვაქვს გართულება, გვაქვს გარკვეული პრობლემა მსოფხედველობაზე ადამიანის და იგივე მსოფხედველობის ადამიანი იქნა არჩეული. და მე მინდა ვთქვა, რომ ეხლა ამნეზია შეყრილებს ზოგიერთი ფანკლუბის წევრს, შევახსენო ის გარკვეული ვიდეო, რომელიც და ის პოზიცია, რომელიც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს ლომჯარიასთან დაკავშირებით, ვთქვათ გავუშვათ პირველი ვიდეო. თავრობაზე დიდი არასამთავრობები რო არიან, არასამთავრობები არა, პიროვნებები, ლომჯარია, გიგაური, კოჟორიძე, ჩვენ საინტერესო კვლევას დავდგებთ მათზე და ძალიან ბევრი კითხვები გვაქვს. თვითონ მათზე გვაქვს ძალიან ბევრი კითხვები, რამდენად და ამის უფლება გვაქვს. ტაბუ დაადეს, არასამთავრობებს ვერ შეეხები და ცდილობდნენ კიდევ პრეზიდენტის ინსტიტუტს არ უნდა შევხებოდი და უნდა გაიგრძელებოდი. აი მე კომენტაროთ და ამის შემდგომ იგივე განცხადებები გააკეთა სხვათაშორის ირაკლი ღარიბაშვილმა და ეხა ყველაზე პარადოქსი ის არის, რომ არც ბიძინა ივანიშვილი და არც ღარიბაშვილი არ არის აქტიურ პოლიტიკაში და ეს ხალხი, იგივე ლომჯარია, რომელიც სახალხო დამცველი არის, კოჟორიძე, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობს, იგივე გიგაური, ანუ ეს ხალხი აქტიურ პოლიტიკაში, ანუ გამოდის, რომ ამ ადამიანებზე ვინც კი რაღაც ცოტა უგად იტყვის, ის ადამიანი რჩება გარკვეული სახელმწიფოს პოლიტიკის მიღმა. და მე იცით რა არის ყველაზე უფრო აღმაშფოთა კიდევ იმან, რომ საქართველოს პარლამენტში გარდა პატრიოტ ალიანსის არ აღმოჩნდა ადამიანთა ერთობა და დეპუტატების ერთობა დიდი, რომელიც ამ ყველაფერს დაუპირისპირდებოდა. ხო, 16-მა დეპუტატმა მისცა წინააღმდეგ ხმა აი ამ გადაწყვეტილებას და მე ეს ყველაფერი მაგონებს, ერთ-ერთი ფრანგული ფილმი არის ჩვენთვის ყველაზე საყვარელი ფილმი ალბათ, სათამაშო, და იქ არის ესეთი სცენა, როდესაც რამბალ კოშე მიმართავს იქ გაზეთის რედაქტორს და ეუბნება რაღაც ღირსების შემძახველი რაღაც გარკვეული ქმედება ჩაედინოს. აი გთხოვთ გაუშვათ მეორე ვიდეო და მიხვდებით რაზეც მაგ საუბარი. Раздевайтесь. Обойдете редакцию голым. Увидим, развлечат ли это сотрудников. Господин президент, я... Говорю вам, раздевайтесь. Thank you.
Что это с вами, Бленак? Что вы делаете? Раздеваюсь, господин президент. Вы, стало быть, способны остаться совсем голым? И в таком виде обойти редакцию? Но ведь вы мне велели, господин президент. Так кто же из нас хуже, Бленак? Кто чудовище? Я, приказавший скинуть вам брюки, или вы, готовые оголить свой зад? Ай, мегобребу, а если Шарвал Чахтели Дарча из халхи депутатеби, რომლებმაც აი ეს გადაწყვეტილება მიიღეს, ეს არის ზუსტი ანალოგი. აი ეს ადამიანები, რომლებიც თავად უპირისპირდებოდნენ აი ფსევდოლიბერალებს და რაღაცა პატრიოტული მგზნებარეს სულისკვეთებით გამოდიოდნენ 2012 წელს მიიღებს ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგო გადაწყვეტილება. ძია, ზოგი შარვალჩახტილი და ზოგი კაბაჩახტილი არის. იმიტომ რომ აი ესეთი გადაწყვეტილება, რომელიც მათ მიიღეს, კარგად ვიცით, რომ ეს მათი გადაწყვეტილება არ იყო და ეს ყველაფერი მოდიოდა საიდანღაც და კარგად ვიცით საიდან. მაგრამ ხვალდაზეკ რომ მოგთხოვონ აფხაზეთის და სამაჩაბლოს აღიარება, უნდა გადავდგათ ეს ნაბიჯი ჩვენ და მე არ გამიკვირდება ესეც მოგთხოვონ. ეს იყო ქართველი ხალხისთვის სილის გაწნა და მე დამეკარგა შთაბეჭდილება იმ ხალხზე, ვინც გარკვეულწილად სიმპათიებით და გარკვეულ კეთილგანწყობით სარგებლობდა ჩვენში. იმიტომ რომ მე ვერ წარმოვიდგენდი აი 16 ადამიანის გარდა კიდევ თუ იქ დარჩებოდა ხალხი, რომლებიც აი ესეთ უგნურ გადაწყვეტილებას მიიღებდნენ და მისცემდნენ ხმას ადამიანს, რომელიც ებრძვის ეკლესიას, ეროვნულ ფასეულობებს, არის ფსევდოლიბერალი და აქვს ანტისახელმწიფოებრი პოზიციები. მე დღეს აი ამ საკითხზე, არა მარტო ამ საკითხზე, სხვა საკითხებზე სასაუბროთ მოვიწვიე სტუმრად. Публицисти ბატონი დავით ხეიძე, მოგესალმებით ბატონო დავით, ასევე დემოგრაფიული საზოგადოება 21-ის ხელმძღვანელი ბატონი ზვიად ტომარაძე, მოგესალმებით ბატონო ზვიად. ბატონო დავით, აი თქვენგან მინდა დავიწყო, აი როგორ შეფასებას მისცემთ თქვენთვის პირადად, ელოდი თუ არა თქვენ რომ აი ესეთი გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული სახალხო დამცველის კანდიდატურის წინაშე. Кам მოგესალმებით, დიდი მადლობა, მოწვევისთვის დიდი ხანია რო ყოფილვარ. ამ ტელევიზიაში მე რომ მე უნდა გითხრათ თუ რა უკეთეს არველოდი მოკლედ თუ გინდათ ეს არის რა აბა არაფერი უკეთეს არველოდი იმიტომ რომ თქვენ თვითონ ბრძანეთ რომ ვიცით საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი და ჩვენ ვიცით რა საერთოდ ვინ მართავს ამ NGO-ების რეკომენდაციებით შიშით რა ვიცი იმართება ეს ქვეყანა და არ აღმოჩნდა ესე იგი, ნუ პატრიოტალიას თუ არ ჩავთვით ის 4 დეპუტატიც იყო და 6-ნიც აღარ იყვნენ და სულ ჯამში 20 კაცმა მისცა ხმა წინააღმდეგ. ეხლა დანარჩენები, როგორც თქვით რა, შარვალ ჩახტილები კი არა, რა ვიცი. ეხლა ეს ბილათავ თქვი კი. ხო, ხო და რა მინდა იცი გითხრათ, ეს არ დამთავრდება. ესეთი რა, ეხლა მე დაასახელა ეს ვიდეოზეც ვნახეთ, ხო, თვითონ ბიძინა ივანიშვილი რა აზრის იყო და ესე იგი ამ მაპატიეთ ამ არვერიდები რა ძაფრგა ამ არარაობებ აი უმრავლესობას რო გადახედო ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო უმრავლესობას ხო აი იფიქრე ვინ არიან რა ივანიშვილის გარეშე საერთოდ არა ამათმა ივანიშვილსაც უღალატეს ამ გადაწყვეტილებას მაგას არ ვამბობ კი უღალატეს მაგრამ ისე თვითონ პიროვნულად აი ივანიშვილი რომ მოვაშოროთ ვინ იყვნენ საიდან მოვიდნენ საერთოდ ეხლა ნანუაშვილი ვახსენეთ ხო აქ იმაში კი არ არის საქმე პიროვნებებში, ნუ მოცემულო შინაარშია, ხო საქმე. მაგრამ ნანუაშვილი ამას იმით მაინც ჯობდა, რომ მე არ მინახავს ახლა მიშას რეჟიმის დროს რაღაცა აქტიური იმაში, რა ვიცი, სად იყო, მაგრამ ესენი ეს ლომჯარია, ეს გიგაურები, ეს კოჟორიძეები, ეს ყველა ის ხალხია, ვინც აპრავებდა მაპატიეთ ამ ჟარგონზე ამ მიშას გოგა ხაინდრავა მას დაძდო ბრალი ფულის გათეთრებაში ხათაშორის. კი ბატონო, მილიონობით დოლარის გათეთრებაში. არც გამიკვირდება, იმიტომ რომ რატო არ ყველაფერი აქ ფინანსდება სოროსისგან. მოდი რა, ნუ რა თქმა უნდა, ნუ დავამალოთ. ესე იგი 40-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ წარადგინა ეს რა კანდიდატურებიც იყო, ხო, 4 აღარ მახსოვს ახლა. ნუ ამათმა შეარჩიეს ის 40 ამ ხელა ციფრია, ხო? ვინ აფინანსებს ამ 40 არას და მეორე გამოდის, როდესაც ჯერ არც არჩეულია და არც ის არის, უბრალოდ პარლამენტმა რო შეაჩერა მასზე ისა რა ქვია, კანდიდატი ეგ იქნებოდა და იანკელი გამოდის ამერიკის ელჩი და
საჯაროდ იწონებს, აი რა კარგი ის არის, რა ქვია ეს კანდიდატურა. ეს ხო არის იგივე ზეწოლა ხო არის რაღაც იმაზე, რა ქვია, ირიბი თუ ჯერ არაფერი არ მომხდარა და მე ამ საბოლოო ჯამში რა მინდა ვთქვა ბატონო ნიკა, რომ სახალხო დამცველი უნდა იყოს არჩევითი, აი როგორც პრეზიდენტის ინსტიტუტზე უფრო მაღალი მგონია, მე დღევანდელ ვითარებაში და დღევანდელ მოცემულობაში სახალხო დამცველი. ეხლა ხო არის ლაპარაკი, რომ პრეზიდენტს აღარ აირჩევენ თუ აირჩევენ პირდაპირ, აი პირდაპირი კენჭის ხრით უნდა აირჩიეს სახალხო დამცველი და მაშინ ესეთი მაპატიდა ვირცხები ვერ გაძურებია. ასე მადლობთ ბატონო დავით, ბატონო ზიო, თქვენ სამწუხაროდ საქართველოში სამოქალაქო საზოგადოებად აღიქმება მხოლოდ ის ორგანიზაციები, რომლებიც ფინანსდებიან უცხოეთიდან. ჩემი ორგანიზაცია უფლებადამცველთა გაერთიანება, იგივე ბატონი ზვიადის ორგანიზაცია დემოგრაფიული საზოგადოება 21-ე, ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდშიც ვიბრძოდით გარკვეული აი ამ რეჟიმის წინააღმდეგ და უამრავი რაღაც კარგიც ვა გაკეთებული იგივე ზვიადს. და ჩვენ არ აღვიქმებით სამოქალაქო საზოგადოებად, იმიტომ რომ ჩვენ არ ფინანსდებით სოროსიდან და სხვა ორგანიზაციებით. აი თქვენი აზრით, რატომ არის აი ესეთი დამოკიდებულება მხოლოდ და მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოებად? აი ეს ხალხი აღიქმება და რატო უნდა იყოს აი ესეთ პრივილეგირებულ მდგომარეობაში? და თავად ეს გადაწყვეტილებას თქვენი შეფასება როგორი არის აი ამ პოზიციასთან მიმართებით? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმ ჩვენს მაყურებელს, ძალიან სწორი კითხვა დასვით. მე გავიხსენებ თუნდაც სულ ახლა ხანს, როდესაც კომისიაში ორივე მიმართეთ, რომ როდესაც იყო განხილვა კომისიის ჯგუფი შეიქმნა საკონსტიტუციო, დიახ, და მაშინ ორივეს უარი გვითხრეს ჩვენ და სამწუხაროდ დავრჩით ამის გარეშე. რა თქმა უნდა, ეს არის მეტი მთლიანი სისტემა და ეს სისტემაში ზუსტად ჯდებიან ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ფინანსდებიან საზოგადოებიდან და ისინი ანგარიშვალდებული არიან ქვეყნის გარეთ იმ ტრანსნაციონალ კორპორაციების წინაშე. რაც შეეხება აი ამ არჩევანს სახალხო დამცველისას, მე სწორედ მოველოდი, რომ ასე იქნებოდა ნამდვილად. უბრალოდ თქვენგან განსხვავებით ერთი პატარა ოდნავ განსხვავებული მოსაზრება მაქვს იმ გაგებით, რომ ამ ქვეყანაში სიმართლე უნდა ითქვას და ყველაფერს თავის სახელზე უნდა დაერქვას. ამ ქვეყანაში დღეს მმართველი არის, მიუხედავად იმისა, რომ არანაირი თანამდებობა არ უკავია, ეს არის ბატონი ბიძინა ივანიშვილი. კი ბატონო, ის ვიდეოც ნახეთ, რომ წინააღმდეგი იყო გარკვეულად, მე არ ამგონია, რომ მას დიდად რაღაც მოსწონდეს ეს კანდიდატურა, თუმცა მისი თანხმობის გარეშე ეს არ მოხდებოდა. ეხლა რა თქმა უნდა, მე დიდად არ მაინტერესებს ეს მისი სურვილი იყო თუ დააძალეს, მაგრამ შედეგი ეს არის. ეხლა რა შეიძლება, აი აკსაკიტში, აი მე შეიძლება რაღაცაში დააგითო, მაგრამ საერთოდ ეხლა მე ბიძინა ივანიშვილს არავით არ შეხება, არ მქონია საერთოდ ამ ადამიანს რაღაცა ისეთი კონტაქტი არ მქონია, მაგრამ ეხლა ვისაც ჰქონია იცის, რომ ადამიანი, რომელიც ეხლა ბიძინა ივანიშვილს მათ არ ერთ კრიტიკული კი არა ძამ საფრი განცხადებები გაუკეთებია, რაღაც ეჭვი მეპარება, რომ ბიძინა ივანიშვილს სწორედ ამ ადამიანზე გაეკეთებინა აქცენტი უშუალოდ ლომჯარიაზე. გესმით? ანუ მე გამოვრიცხავ, რომ აი ლომჯარიას კანდიდატურაზე ვიზირება გაეკეთებინა ივანიშვილს, იმიტომ რომ არის ადამიანები, რომლებიც რაღაცა ითვალისწინებენ ვინ რა თქვა მასზე და იტოვებენ ამას ყველაფერს. გესმით? ანუ რაზე მაქვს საუბარი და მე აი ქაკიდან გამომდინარე, აი მესმის, მაგრამ აქ ხო იმის არის 4 კანდიდატურა, მაგრამ მისი გუნდი არჩიეს, მისგან იყო დაუშვათ, რომ ის უნდა არჩეულიყო სახალხო დამცველი იმ ხალხის კანდიდატთან. აი ამას გულისხმობ, თორე კონკრეტულად ნირო ლომჯარიაზე არა მაქვს მესაუბარი. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ ინსტიტუტს, ხო საზოგადოებამაც უნდა იცოდეს, ანუ პრობლემა რა არის? ეხლა ამ ინსტიტუტს რო ერქვა სახელად უმცირესობის დამცველი, პრობლემა არ იქნებოდა არანაირი, ხო? იმიტომ რომ უჩანანუაშვილის შემოქმედებას რო გადავავლოთ თვალი, ეს ადამიანი იყო სწორედ უმცირესობის დამცველი. ის არ გახლავთ სახალხო დამცველი. მისი დღის წესრიგი იყო ტრანსგენდერთა სქესის შეცვლის საკითხები, ჰომოსექსუალთა საკითხები, ეთნიკური უმცირესობების საკითხები. ანუ თუ მას ერქმევა სახელად აი ამ ინსტიტუტს უმცირესობის დამცველი, იყოს ნინო ლომჯარია და ვინც გინდა ის დანიშნონ, მაგრამ სახალხო დამცველი ვერ იქნებიან ეს პიროვნებები, იმიტომ რომ მათი ცხოვრება ვიცით ჩვენ, მათი საქმიანობა ვიცით ჩვენ, ხო? როგორ რა საქმიანობდნენ ამ წლების მანძილზე, რითი იყვნენ ისინი დაკავებულნი, ხო? ამიტომ იდეალური, მე დავეთანხმები ბატონ დავითს სრულიად, რომ ეს არის ისეთი თანამდებობა, რომ ეს არ უნდა იყოს დანიშნვითი, ეს უნდა იყოს არჩევითი და მას უნდა ირჩევდნენ, ანუ დანიშნვის გულისხმობ ჭყალებში, რა თქმა უნდა, პარლამენტში უნდა ირჩევდეს მას ხალხი.
Aș ari? Meu cu simartă rogit, bătut nu zuiat, deci îmi pare barom. Ჩვენ შეიძლება ისეთივე კანდიდატი წარმოგვიდგინონ, თუ პრინციპში პრეზიდენტის არჩევნები ეხა ჩატარდება, ანუ პირდაპირ წესით, შეიძლება ისეთი კანდიდატურა წარმოგვიდგინონ, როგორც აი ესეთი ანალოგიურად იყო, ვთქვათ, ლონჯარია. Და როგორც ჩანს, რაღაცა კვოტები არის გადანაწილებული. Ისე მე არის გეტყვი. სახალხო დამცველი და პრეზიდენტის კვოტა არ ეკუთვნის ქართულ ხალხს. Მე რატომღაც გონია, რომ აი საპრეზიდენტო არჩევნების დროს შეიძლება ვწდები, მაგრამ რატომღაც გონია, რომ სახელმწიფო წარმომადგენელი ქართულ ოცნებისგან ეს იქნება ქალბატონი, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ გენდერულ მიმდინარეობებს ამ საკითხებს, მე მგონია, რომ აუცილებლად წესით ქალი უნდა იყოს მათი მხრიდან დასახელებული. ეხლა მე ვფიქრობ, ბატონო დავით, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ეხლა აი როდესაც ჩვენ აი ესეთ სიტუაციაში ვართ, როდესაც არავითარი ჩვენს აი განცხადებებს, ჩვენ საუბარს, ეხლა მე კიდევ ათასჯერ მომისმენია სოციალურ ქსელში, აი ეს ლაპარაკი, აი დავიღალეთ რაღაცა შედეგიც ხო გვინდა დავაყენოთ და ანუ ხო ყველა ვეწინააღმდეგებით ამას მთელი საქართველო, მაგრამ ნუ მაინც გააქვთ რაც უნდათ, ხო? და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ხა როდესაც უკვე აი ეს ემიდის პროცესები, რომ არ არის გათვალისწინებული თავიანთი გუნდის წევრების პოზიცია არის გათვალისწინებული, ხალხ თავი დაანებია, აი თვითონ ოცნებაში შიგნით რო ჩაეტარებინათ ამათ რაღაცა თავიანთი შეკრება, მთელი პარტია წინააღმდეგი წავიდოდა ამ ლომჯარიაზე რა, იმიტომ რომ გამორიცხულია, მე ვიცი რომ შიგნით რა დაპირისპირება იყო. აი თქვენი აზრით რა არის გამოსავალი იმისი, რომ ჩვენ აი ამ ფსევდოლიბერალების ტყვეობიდან გამოვიდეთ და ერთხელ და სამუდამოდ დავახციოთ თავი აი ამ სოროსის კლანჭებს და აი ამ უცხო ქვეყნის გარკვეულწილად დირექტივებს? Არ ვიცი, ახლა ზუსტი რეცეპტის გამოწერა არ შემიძლია, მაგრამ ერთადერთი ის მჯერა, რომ ხელების ყურების ჩამოყრა და ხელების ჩამოყრა თუ რა უკრა უმოქმედობა არ შეიძლება. ახლა მაგალითად გუშინ ქართულმა მარშმა პატარა კი არა, მცირე რიცხოვანი, მაგრამ ესე ძლიერი რეაქცია გააკეთა იმასთან, რა ქვია, ჯერ ამხელა მე პირველად ვნახე ეგ ისა მაგის ოფისი რა ჯერის წელიწადში რა უჯდება ბატონ სოროს, არ ვიცი, მაგრამ ნუ იქ იყო პატარა შეხლა შემოხლაც, მაგრამ საბოლოო ჯამში პოლიციელებმა შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ გვერდში დადგნენ რა და ეხლა რა როგორ უნდა დავახციოთ და გარედან ზეწოლით რა, სამოქალაქო საზოგადოებათ ეგენი ჩვენ არ მიგუჩნევენ და ეხლა ჩვენ ბნელებათა ვართ, ხო, ბნელები ვართ რა და ეხლა აი მაპატიეთ ამ პრადვინუტებს მინდა ერთი რაღაცა უთხრა დღეს რაც გაჟღერდა, დღეს თურმე არ ვიცოდი, პირველი დეკემბერშიც თან ბრძოლის რაღაცა საერთაშორისო დღე არის და იქ რაღაცა სტატისტიკური მონაცემები წარმოადგინა ვიღაც ხელმძღვანელმა, რომ ესე იგი თუ ადრე ინტრავენური იყო ეს დაავადების გავრცელება, ანუ ინტრავენური ნარკომანიის ნარკომანებში იყო ეს ძირითადად, ბოლო 10 წლის განმავლობაში 5% რო იყო 10 წლის წინ ეს მამათმავლობის ანუ შედეგად, ეხლა არის პირველ ადგილზე 35%-იაო აი ამ 10 წელიწადში. ხო და ჩემაცულმა ისე შენიშნა დღეს, რომ კაცო ამ სიგარეტს რო აწერიაო, ისე არ მოწიოთ სიგარეტი კლავსო, მაგის რეკლამებს გააკეთონ, მამათ მავლობას კლავს რა საბოლოო. ეს რა თქმა უნდა ის ხუმრობა სახუმაროდ არა გვაქვს საქმე, მაგრამ არ ვიცი ახლა ახალი არჩევნები არა. აი ყველაზე ცუდი რა არის ახლა, ჩვენ დაგვაუწყდა კიდე ერთი ძალიან ცუდი ფაქტი, რაც მოხდა გუშინ, ანუ საქართველოს ისტორიაში აი ეს 30 ანუ შავხუჩაბათად შეიძლება შევიდეს, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლომ მარიხუანას დეკრიმინალიზაციის გადაწყვეტილება მიიღო. ესე იგი, ეხლა მე უსმენდი იმ ქირშის წარმომადგენლებს, ესე იგი აიო აქეთო ეკონომიკური ფაქტორიო, ფული შემოვა ისაო და ესე იგი ეხლა ფული პროსტიტუციიდან რო შედის, იმდენი ფული არაფრიდან არ შედის. ეხლა ამათი მე ვიცი სამიზნე მე რა არის. ეხლა პროსტიტუციის ლეგალიზებაზე დაიწყებენ ცოტა ხანში ლაპარაკს. და საქართველოს დაემსგავსა სოდომ და გომორს რა. ესე იგი ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ აქ რამდენი უცხოელი ჩამოვა სწორედ იმის გამო, რომ აქ მარიხუანას დეკრიმინალიზაცია, იმიტომ რომ იქ ხო ეხლა თურქეთში, აზერბაიჯანში, სომხეთში აბზალულია კანონით, ხო? ესე იგი საქართველოს იქცევა დაბოლილი ხალხის რაღაცა. საქართველოსში პროსტიტუცია ლეგალიზებაა.
გახვალ მარჯანიშვილზე და ნახავ რა ხდება, ეხლა ეს მარიხუანას დეკრიმინალიზაცია არ ვიცი რა. აი თქვენი შეფასება, აი რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ რომ ეს ავიცილოთ თავიდან, იმიტომ რომ მიღებულია საკონსტიტუციოს მიერ გადაწყვეტილება და ყველაზე ცუდი რა არის, იცი? იქ საკონსტიტუციოს გადაწყვეტილება რო წავიკითხე, იქ გადაწყვეტილებაში წერია რომ აი სახელმწიფომ, ანუ ამ შემთხვევაში სახელმწიფო ხო იყო პასუხი არ ვერ წარმოადგინა თქვათ რა არის ცუდი, რატოა ცუდი. ესე იგი სახელმწიფო იქ ფაქტიურად არაფერს არ ლაპარაკობდა, ანუ ის წარმომადგენელი ვინც იყო სახელმწიფოსი და ბურთიც დაუგდო და იმათმა ითამაშეს სალკარში და გადაწყვეტილებაც მიიღეს. ანუ რო დაცული ყოფილიყო სახელმწიფოს ინტერესები, შეიძლება ეს გადაწყვეტილება არც მიიღო საკონსტიტუციო სასამართლო. ანუ თქვენი შეფასება აი ამ გადაწყვეტილებაში რო ნინო ლომჯარიაზე უარესი ეს არის, იმიტომ რომ ნინო ლომჯარია 1-5 წელიწადში წავა და უამრავი თაობა განადგურდება აი მარიხუანას დეკრიმინალიზაციაზე. ფათაშორის ამაზე მე უსმედი გადაცემას, რომელ ახსე იყო ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ თვითონ ის ფაქტი ეხლა მეც და თქვენც ალბათ წინააღმდეგი ხართ იმის გამო, რომ მარიხუანის გამო ადამიანი ციხეში იჯდეს. მაგრამ აქ რაზეა საუბარი? გირჩი პირდაპირ აცხადებს, რომ ანუ ეს სხვადასხვა ნარკოტიკებზეც უნდა გავრცელდეს. კი, ეხლა თქვენ ანუ მარტო მარიხუანაზე არ არის ეს საუბარი. ანუ პირდაპირ არის ქვეყნის დაღუპვას, დაღუპვაზე პირდაპირ გამოდიან ოფიციალურად ადამიანები აცხადებენ თავის გეგმებს. სხვადასხვა გირჩი ერთი იმით არის გამორჩეული, რომ არ ინიღებება და ფარისეული მემს პირდაპირ ამბობს თავის სათქმელს, რა გულწრფელად ერთ-ერთ გადაცემაში მაგალითად ერთმა მათმა წარმომადგენელმა ესეთ საშინელებას განაცხადა, რომ ბატონ სანდროსთან იყო თუ არ ვთვები ეთერში. ხო, ვიცი, ქართველები მე არ მე მნიშვნელობა არ არისო ჩემთვის, რომ ქართველები უმცირესობი ვიქნებით საქართველოში თუ არა, ესა პირდაპირ ეთერში ყვა ღიად. ანუ დაუფარავად ხვები ამას ფიქრობენ და ამესრული აქვს, თუმცა ამას არ ამბობენ და გირჩი მაგით გამორჩეულია და ну რა შეიძლება ეხლა ზოგადად რა გამოსწორდეს ქვეყანაში სიტუაცია, ამისთვის საჭიროა რაღაც ძლიერი კონსერვატიული საზოგადოების ორგანიზაციის შექმნა და აუცილებელია საზოგადოებაში ხელისუფლების სათავეში მოვიდეს ეს ზალა. დანიშნულ შემთხვევაში გამორიცხულია. ბატონ დავით, 2 წუთი დაგვრჩა და ერთი პირველი ბლოკი მთავრდება. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი აი მარიხუანას დეკრიმენტს გამოიწვევს თუ არა ჩვენი გენოფონდის ისევაც სასავალო მდგომარეობაში ჩაგდებას კიდე? ერთს ვიტყვი სახად რახან 2 წუთი, მაგრამ მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, მარიხუანა იქნება თუ უფრო მძიმე ნარკოტიკის მოხმარებისთვის ვინმე ციხეში გაუშვათ, იმიტომ რომ ეს შედეგს არ იძლევა და რა შეეხება რა როგორ უნდა შევაფასო ახლა მეც შვილების мама ვარ და შვილიშვილების ბაბუა ვარ და რა თქმა უნდა მაგრამ რაღაცა უნდა არ ვიცი სპეციალისტები უნდა დაჟნენ რაღაცა ოქროს შუალედი უნდა მოიძებნენ ანუ თუ მართლა ციხეში არ უნდა წავიდე ისეთი ჯარიმები მაინც უნდა იყოს რომ ადამიანს ეშინოდეს ეხლა თუ 100 ლარ და 200 ლარზე აქ საუბარი, ეს არის სისულე. რო ეცოდინება რომ 5-10000 არის. რამოდენიმე ერთი წლის წინ მაგალითად 500 ლარი იყო, ეხლა 500. მაგის მე რა იმან რა დააშავო მაგის ოჯახს. არა, არა, ხო, მაგრამ ეხლა ჩვენ იცი რა ცუდი რო აიცის ადამიანმა იგივე. არა, მაგან არ გაამა. არ შეიძლება გაკეთება. მა იცი რა არის, მაშინ ესე ჩვენ ამ პრობლემას ვერ აღმოფხვრეთ, იმიტომ რომ რაც აკძალული ხილია, იმას არ უნდა მოკიდო ხელი. მაშინ ყველაფერი უნდა გავხსნათ. და ამ ლოგიკით იგივე ახლა ადამიანი რო იციან აი შენ რას გიშავებსო თავისთავად უშევებსო ხო შენ თავისთავად რო უშევებს ჩვენს გიშავებს იმიტომ რომ ქართველები ცოტავდებით ამით ხო და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს გადაწყვეტილებაც არის ძალ სავალალო და ძალიან ცუ შედეგებს მოგვიტანს იმიტომ რომ არც ერთ ომში არ და ამდენი არ დაღუპულა რაც ამ ნარკოტიკებს შეეწირა და ახლა იგივე გადაწყვეტილება მე ვთქვი რომ ნუ არ მომწონს, მაგრამ არცე არ მინდა მე გასაგები ვერ მივიღებ რომ კი ბატონო დაგიბრუნდებით მცირე პაუზის შემდგომ და გავაგრძელებ საუბარს სხვა პრობლემატურ საკითხებზე. აი სულ ახლა ხანს რამდენიმე წუთის წინ მაცნობეს რომ ჩვენ მომზადებულიც ჰქონდა სიუჟეტი უკრაინის პატრიარქმა ფილარეტმა თავისი ოფიციალური წერილით ბოდიში მოიხადა რუსეთის საპატრიარქოს წინაშე იმ განხეთქილების გამო, რომელიც უკრაინის საპატრიარქომ შეიტანა იმით, რომ გამოეყო რუსეთის საპატრიარქოს, იმიტომ რომ კარგად მოიხსენებას ავტოკეფალია არ აქვს უკრაინის ეკლესიას და ბოდიში
მოიხადა ოფიციალური წერილი და ეხლა ხანს აი სანამ შენ მოვიდოდით გახდა ცნობილი რომ ფილარეტმა უარყო ეს წერილის და განცხადებაც რომ ის ბოდიში ხდის. არ ვიცი ახლა ეს რას მივაწეროთ, იმიტომ რომ ეს ამ წერილის შესახებ უშინ გაკეთდა განცხადება, რაღაცა რეაქცია იყო ალბათ უარყოფითი უკრაინაში თუ რა მოხდა ვერ გეტყვით, მაგრამ საკმაოდ გარკვეულ ბურუსით არის ყველაფერი მოცული. Да, როგორც ჩანს დაძაბული სიტუაცია უკრაინაში. Ანუ ეხა ეს თემა, იმიტომ დავიწყე, რომ ჩვენ გვინდა რომ დაუთმოთ დრო საქართველოს საპატრიარქოში არსებულ სიტუაციას, კერძოდ იმ ვიზიტებს, რომელიც განხორციელდა ამერიკასა და ეხა უკვე რუსეთში. 100 წლის იუბილე აღინიშნება რუსეთში ავტოკეფალის და ანუ დაარსებიდან რუსეთის საპატრიარქოს ავტოკეფალი 100 წლის ა პატრიარქის ხო პატრიარქის დაბრუნების 100 წლის იუბილეს სწორად აღნიშნეთ. ეს პირველი მერე მაგა პატრიარქის სამსახურები, პატრიარქის ინსტიტუტის ანუ რეალურად აღდგენიდან, ანუ ეს 100 წლის იუბილეა და მნიშვნელოვანი თარიღი არის ეს რუსებისთვის და მართლმადიდებლური ეკლესიებისთვის, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ, ეხა ვინც არ უნდა თქვას, დღეს გარკვეულწილად აი ამ ფსევდოლიბერალურ და გლობალისტურ აი ამ მიმდინარეობებს დიდი წინააღმდეგობას უწევს სწორედ რუსეთის ეკლესია და ეხა ეს ვინმე ზუნდა არ უნდა ეს ესეა. სამწუხაროდ ჩემთვის იყო პირადად მოულოდნელი განცხადებები, რომელიც გაკეთდა საქართველოს რამდენიმე მაღალი სასულიერო პირისგან ამერიკაში ვიზიტის დროს, როდესაც მათ თქვეს რომ აი რუსეთთან თითქოს ჩვენ აღარ უნდა ვიკონტაქტოთ, კი არა და ნუ არ უნდა გქონდეს ისეთი დამოკიდებულება, რაღაცა შუამავლები გჭირდება, ერთიერთზე არ უნდა დავილაპარაკოთ, რომ რაღაცა ისინი რაღაცა გუშინა წამოვიდნენ და რაღაცა ნატოსკენ უნდა წავიდეთ. ანუ იცით რა არის? ფაქტი, არავინ არ უარყოფს, რომ ოკუპანტია რუსეთი და დღეს ჩვენ პრობლემა გვაქვს რუსეთთან, მაგრამ მთელი ჩვენი ისტორია არის ის, რომ წერს ველაპარაკებოდით, ხო? და ცოტა არ იყოს ის ძაფი, რომელიც არის საქართველოსა და რუსეთ შორის, აი ამ ძაფის გაწყვეტასაც ცდილობს ვიღაცა, იმიტომ რომ თუ ეს ძაფი გაწყდება ეკლესიებს შორის, მაშინ ჩათვალეთ, რომ ჩვენ უკვე შეიძლება ძალიან საავადმყოფო მდგომარეობაში აღმოჩნდეთ. რომ არა ეს ძაფი, რომელიც არსებობს რუსეთსა და საქართველოს შორის, ჩვენ ვერ გამოვიტანდით იმ დახოცილებს ცხინვალის მისადგომებიდან და ვერ დავებრუნებდით რაღაც ტერიტორიებს, რომელიც პატრიარქის ჩასვლის შედეგად მოხერხდა და ვერავიდრიებდით კიდე რაღაც გარკვეულ გასათდელებს, რომელიც უშუალოდ პატრიარქის და ეკლესიის დამსახურება. ბატონო დავით, აი თქვენთვის რამდენად რეალურად მოსალოდნელი თუ გარკვეულწილად მისაღები იყო ის, რაც მოხდა, იმიტომ რომ მე პირადად გამიკვირდა ნუ რიგი სასულიერო პირების განცხადებები. ხა ზოგი შედაც ვიცოდი, მაგრამ აი მე ვთვლიდი რომ ეს ადამიანი რაღაცა ძალიან ისეთი ეროვნული სახელმწიფოებრივი არის და რაღაცა აი ზუსტად იმან გააკეთა ისეთი განცხადება, შოქში ჩამაგდო რა. აი თქვენ რას ფიქრობთ აი ამის შესახებ? ეხლა რა მოულოდნელი იყო იმ გაგებით რომ ეხლა არ ველოდებოდი, თორე ეს ლუსტრაცია რომ დაწყებო, აი დაიწყო ხო პარლამენტში მოხდა ლუსტრაცია, ეს კატალიზატორი რა იყო ეს სახალხო დამცველის არჩევა დანიშნა. აქ ახლა რა ხდება? განცხადებებში არ არის საქმე რა. თავად ის ფაქტი რომ პატრიარქი ჩვენმა უწმინდეს და აი მართლა მაგ სრული გულწრფელობით ვიძახი რა, ახლა ალპოზიორო მაგას ვენაცოლე იმ სპექტაკლს, ეს რა სულა გააკეთა რა აი ამ ციანიდის სკანდალით და იმით დასუსტებულ ეკლესიაში, ეს იყო გადარჩენის მიმოვალი გზა და ამის მერე ორ დღეში მიდიხარ შეკაიკაცო იმაში, რა ქვია, ამერიკაში. ამერიკაში წასვლაზე კი არ, ეხლა ორი დღეა. წასვლი წავიდნენ კაცო. განცხადებებზე აქვს საუბარი თორე. არა, ჯერ წასვლის ფაქტს გეუბნები. და ეხლა იმ იძახია რომ ეგ ადრე იყო დაგეგმ, მერე რა რომ დაგეგმილი იყო, რაღაცა ვითარებები მოხდა და გადაზე რა ძმო, არ იყო ლამაზი თვითონ. ეს ფაქტი უბრალოდ ვიზიტი არის. არა, უბრალოდ მე გეუბნები ამ კონტექსტში არ იყო კაცო, თორე ადრეც ყოფილან ეგენი ამერიკაშიც და ევროპაშიც დადიან და ყველგან. და ახლა რაც დაიწყეთ იმითი მინდა გავაგრძელო, ჩვენ ტერთან მოლაპარაკებებში თუ იმაში ურთიერთობების დარეგულირებაში ეს ერთადერთი ძაფი გვაქვს, ერთმორწმუნეობა და კიდე ადრე მითქვამს რომ ეს და სამამულო ომი რა, აი რაც
გვაერთიანებს რა ჩვენ და აქედან უნდა დაიწყოს აღდგენაზე და დარეგულირებაზე საუბარი და ჩვენ რასაც ესენი რასაც იმას ეძახიან ოკუპანტია და ის არის პატრიარქმა რა უწოდა მას შეგახსენებ თქვენც და იმას რა ქვია მაყურებელსაც რუსეთში რო იყო სასულიერო ამას უწოდა დაუგებრობა ამ კონფლიქტს ამაზე დიპლომატია და იმით ამაზე ხო შეჭამეს კინაღამ იგივე აი მენჯეოშნი არა აქ ჩვენთან შეიძლება ვთქვათ აქ და იქ არ უნდა თქვა იმით ხო არა იქაც ხო იქ რო ჩადიხარ ხო არ თქვი გამარჯობა ოკუპანტო გამოვიდე სისულელეა ხო მაგრამ გაუგებრობა ახან უწოდა ეს იმას მიანიშნა რომ ეს გაუგებრობის მოგვარება შეიძლება ვაგიდასთან და ტანკების გარეშე და ეხლა უბრალოდ მოხდა ლუსტრაცია მე მაგა ციანიდის საქმე სად იყო რომ მე დავწერე პირველად ისა რა ქვია როგორც აფთრები ისე ელოდებიან პატრიარქის სიკვდილს სათაური ქონდა ესეთი და მაგ დასახელებულ ზუსტად ეს აქტიორები ვინც მე გამოჩნდა მე პეტრე დიმიტრი რა ვიცი ეს ბერბიჭაშვილი რა ერთი 5-6 ის იყო ამას არ ველოდი ეხლა თორე ჩვენ ეკლესიაში რომ ისა ყველაფერი რიგზე არ არის ეს ყველა მიცის და დიდი ხანია ვიცით მაგრამ ვერიდებოდით ამაზე საუბარს იგივე ერთიანობას უფრთხილდებოდით როგორც ჩვენი პატრიარქი უფრთხილდებოდა ერთიანობას აქამდე მე განა მან არიწოდა რა ხდებოდა მაგრამ ნუ მაგრამ ეხლა რაც გააკეთა პატრიარქმა ეს იყო გასაგები ხო კანიო გასაგები ხო და მაპატიეთ დავასრულებ და ეს ლუსტრაცია იყო ჩემთვის მოულოდნელი ეხლა თორე მე რას იძახი შეკაიგაცო იქ ჩახვედი და ეხლა შეხედე იქიდან სხვანაირად ყველა ფერს რა განცხადება ეს ვერ გავიგე ისაო რა ქვია ამერიკა არ არის ერთ ამერიკა რო არ არის ერთგვაროვანი და სოფლიოც არ არის არც ევროპა ერთგვაროვანი იქაც უმცირესობა ეს LGBT თუ ჯანდაბა და ოხრობა მაგრამ პრობლემა იმაშია რომ თელ სოფლიოში აი ეს უმცირე ბაბადი უმცირესობა აი ლასტნეი სტრუქტური რუსულად სახელისუფლებო წრეებში წარმოადგენენ უმრავლესობას გაიგეთ ეგენი მართავენ ეს ტრამპის მაგალითს შეგახსენებ კაცმა ტუალეტის გაუქმება ვერ შეძლო ეხლა რომ მოვდიოდი იმპიჩმენტს აი იმპიჩმენტოთა აქვს საქმე რა გადმოცა უკვე ტრამპმა ვერ გააუქმა საშვალოს უსქესო ტუალეტები უბრალოდ გააუქმა და უჩივლეს და დააბრუნა ვერ გააუქმა თავარსარდალმა აკრძალა ტრანსგენდერების და გეების და იმის სამსახური გაუჩერეს 20000 ის სქესის შეცვლის მოსურნე დგას რიგში რომელი ოპერაციის ფულსაც პენტაგონი იხდის და მე ეგენი უნდა ამსახუროს იმ ჯარში აი ეს ხდება მსოფლიოში ეს მე ჩვენ გვიკვირს და მე გეთახმები აბსოლუტურად რომ ესე იგი რა რუსეთის ეკლესია და სვათაშორის საქართველოს და რუსეთის ეკლესია ერთადერთი უბრალოდ ორადორი დარჩენილი ვინც ჯერ კიდევ ვერ მოღუნეს აი ამ ნეოლიბერალებმა დანარჩენები ბულგარეთი რუმინი აგერ საბერძნეთი ჩვენ თვალწი ხო სამათარი გახლეჩილი და მიიღეს ერთქესიანი ქორწინებების დაკანონების აქტი ერთადერთი აი აქ ვერ მოახერხეს ეგა და რუსეთში და მე იმას რო ეუბნებიან დიმიტრის რო იმაზე საყვედულობი დიმიტრიც კი არა იმას შიოს мама შიოს იმაზე რომ საყვედურობენ რომ მოსკოვში აქვს დამთავრებული ჯვავა ბრიუსელში და სტრასბურგში არ არის ეს მართლმადიდებლური სემინარები და სად უნდა დაემთავრები ამას ვერ გავა აქ იცი რა არის ბატონო დავით ეს ვიზიტი რას ისახავდა ჩემი აზრით ეხლა გეტყვით რა ეხლა ეს რომ ამ ეხლა ხო აი ყველა ჩაუღრმავდა და კომპრომატების ზებნა დაიწყეს და ვერაფერი რო ვერ იპოვეს ამოუქეკეს ის რომ აი ესე იგი რუსეთში სწავლობდა და თქვენი სარ იყოს მართლა ხა მაშინ საბჭოთა კავშირის დროს სადუნა წასულიყო და სადუნა ესწავლა და ეხა ილია ჭავჭავაძეც თურმე კრემლის აგენტია აბა ილია ჭავჭავაძე და ჩვენი თერგდალეულები სასწავლობდნენ ერთი მაინტერესებს ხო და იგივე პატრიარქიც ხო და აქ ეხა რა იყო ვინაიდან ეს ეხა ვითომ რუსეთის კაცია და რუსეთში დამთავრებული აქვს და აქ ზოგიერთი განაწყენდა იმის გამო რომ ელოდნენ რომ პატრიარქი მიიღებდა გადაწყვეტილებას რომ მათ გამოაცხადებდა და იგივე შიოს ადგილს ისინი დაიკავებდნენ ეხლა ესენი წავიდნენ ამერიკაში რომ ამით დაეფიქსირებინათ ჩვენი ლიბერალური და ფსევდოლიბერალური საზოგადოების წინაშე რომ აი ჩვენ პროამერიკულები ვართ ამერიკა გვიყვართ და ეს შიო არის პრორუსი და ეხლა ამას ღიათ არ იძახიან მაგრამ
ეს ირიბად მანიშნებელი იყო, იმიტომ რომ ის განცხადებები ხა აქ მე ნამდვილად არავინ არ ეწინააღმდეგება, კაცო ამერიკაში თუნდაც წახვიდე და ბრიუსელში და ადგინე იქ წადი, მაგ პრობლემა არ არის, მაგრამ თავად განცხადებებმა გამოიწვია დისონანსი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ აკეთებ განცხადებას, რომ რაღაცა ჩვენ ნატოსკენ, ჯერ რა შვაშია ეკლესია ნატოსთან, მაინტერესებს ამერიკული ეკლესია არ იძახის რომ ნატოსკენ მივისწრაფიტო და ჩვენ რა ვართ ასეთი, ვერ გავიგე და ჩამოდის აქ მელქიზედეკი, ერთ-ერთი ეპისკოპოსი და ამბობს რომ ჩვენო აქტიურად დაიწყებთო იმასო აი ამაზე საუბარზე. კი მაგრამ ზოგჯერ ფიქრობ ხალხი ეს ეპისკოპოსებია თუ ამ ადამიანს კლავაც იმ სახელმწიფო სამსახურში გონია თავი კანცელარიაში, სადაც ის მსახურობდა მელქიზედეკი. რა იმაზე ელაპარაკეთ კაცო, რაც გევალებათ, ეხა რაღაცა პური მეპურემ უნდა გამოაცხოს რა შვაში, ეხა ნატო და ბრიუსელი და რაღაცა რუსული გავლენები, ჯერ რას რუსული გავლენა, ერთი ტელევიზია მანახეთ, სადაც პრორუსული ან ერთი რაღაცა გაზეთი მანახეთ, ა რაღაცა მანახეთ, ერთი რომ რუსები ფუსიქტიან ამაში. თორე მართლა რომ რაღაცა სიქტიდე, კიდე რაღაცა იქნებოდა, აქა და იფიქრებდა კაც. ამიტომ აი ეს იყო მიზანი, იყო ეს, რომ აი დაენახებინათ აი ამ ფსევდოლიბერალების წინაშე და თვითონ აი ამ ევროპელების წინაშე, რომ აი შიუპრო რუსია და ჩვენ ვართ ამერიკელები და თავი მოაწონონ ეხლა ზოგიერთმა ეპისკოპოსმა საზვარგარეთის ელჩებს და ამათ გონიათ რომ ისა რა ქვია პატრიარქს აირჩევს რა ქვია უცხო ქვეყნის საელჩოები და მე ერთი რამეა კიდე რა, როდესაც შიოზე ლაპარაკობენ, მე ყოველთვის ამ ადამიანის წინაშე ხა ეკლესიას რაღაც კავშირმა ყოველთვის ხედავდი აი უდიდეს ადამიანს და ეს ადამიანი მოიქცა ყველაზე სწორად. Ну, სხვა სხვებთან ერთად მარტო ეს არის, როდესაც ჩუმათ იყო, ხმა არ ამოუღია მციანიდის საქმესთან დაკავშირებით და ტელევარსკვლავებით არ გაგვთარა ზოგიერთებივით, როდესაც პეტრე და კიდე ვიღაცეები, რა ვიცი, დღედაღამე ტელევიზიიდან არ ჩამოდიან. აი ხო, სახელმწიფოებრივი და სასულიერო პოზიცია სწორედ ეს არის. აი რა თქმა უნდა, ეპისკოპოსი სახელმწიფოებრივად მოაზროვნეც უნდა იყოს. შენი შიდა სამზარეულო, ოჯახში თუ გაქვს ადამიანს პრობლემა, ოჯახში უნდა დარჩეს და არ უნდა გამოიტანო გარეთ. 10000 მგვდელი არის სასულიერო პირია ეკლესიაში. მე რა რომ ვიღაცა თუ არის უღირს. თავარია რომ ეკლესია არის მოწოდების სიმაღლეზე. ზუიად, აი თქვენი შეფასება აი ამ ფაქტთან დაკავშირებით. მე ალბათ გამიჭირდება საუბარი, რადგან ბევრი განცხადება არ მომისმენია, მხოლოდ ერთი სიუჟეტი ვნახე და სიმართლე გითხრა, ცოტა მოულოდნელი იყო ერთ-ერთი ბეოფის რაღაც გარკვეული ფრაზები. თუმცა მთლიანობაში მე მაინც რაღაც რო კარგი მინდა დავინახო და ეს დასმა გამოვიტანე, რომ ის ახლაც ამერიკაში ტრამპის ადმინისტრაცია ახსენეთ უკვე თქვენ აქ გადაცემაში და რაღაც ცოტა სხვანაირად უყურებს ჩვენ და გასახარად მთელი რიგ საკითხებს და მე მაინც გონია რომ სწორედ ასეთი პიროვნებებთან ვიზიტი იყო და სწორედ ასეთ პიროვნებებთან ვიზიტის შედეგი იყო ის განცხადებები. მე ასე მინდა ყოველ შემთხვევაში დავინახო ეს საკითხი. ხა თქვენ რა გინდა დაინახო ერთი ადათ რაც მოხდა სხვა არის ხა ზუიად ხა. ხო მე შეიძლება გინდა დაინახო, მაგრამ როდესაც განცხადებები გაკეთდა ხა თუ რომ ისეთი რომელიც ფაქტიურად აი მზაფის გაწყვეტის ხა თქვენ როგორ ფიქრობთ თეოდორე ჭუაძე რომელიც ჩავა ხა მოსკოვში და როდესაც ეხა თქვენ გონიათ ეხა ყურები დახშული აქვთ იქ მოსკოვში და რო ეტყვიან თქვენ დალოცულოთ თუ მტრად მიგვიჩნევთ თუ მოღალატებად მიგვიჩნევთ ჩვენ და რაღაც ჩამოდიხართ. ხო მაგრამ ეკლესიას აი რა უნდა ილაპარაკო არა ეკლესიას ხე როგორ ფიქრობ პატრიარქმა არის ის მართლა რომ ოკუპანტია ეკლესიას ყავს 47 მღვდელმთავარი ეპისკოპოსი აგეთან გამომდინარე არც ეგ არ იქნება პრობლემა ღია დეკლარირებას რომ ახდენდეს თუნდაც 7 ეპისკოპოსია რამდენი იყო წასულები ეგეც არ ვიცი 12 მინდა უშა 12-ის რომ ახდენდეს ღია დეკლარირებას ამისას არ ამგონია მე ამან რამე პრობლემა შეგვიქმნას ჩვენ რუსეთთან ურთიერთობაში მაგრამ იცი რა არის თავარი არის ოფიციალური ვიზიტით რომ მიდიხარ მესვის მაგრამ ეს ვიზიტი მე როგორც ვიცი აგერ ბატონმა დავითმა ახსენა რომ მე როგორც ვიცი ორი თვის წინ თუ თქვენ ახევრის წინ იყო დაგეგმილი და აკიდან გამომდინარე, როდესაც თუნდაც 12-ვე ეპისკოპოსი ახდენდეს ღია დეკლარირებას, თუნდაც რუსეთის ძალიან მიუღებელი ფრაზების, არ ამგონია ეს მაინც რაღაც დიდი გავლენა იქონიოს, რადგან თავარი არის პატრიარქის განცხადებები, თავარი არის მთლიანობაში ეკლესიის პოზიცია და არ ამგონია რამე ხელისშემშელი ფაქტორი იყოს დაუშვათ წინააღმდეგ დაკავშირებით. პატრიარქის განცხადებები და პოზიცია მთავარი, მაგრამ საქმეც იმაშია, რომ აი ესენი, ვინც წავიდნენ პატრიარქის წინააღმდეგი, გაიხსენეთ იგივე მეუფე გრიგოლის ის გაიხსენეთ კომენტ, მე ყველაფერს მოусმინე, რომ პირველად რო გააკეთა ეს განცხადება და გამოდიდა ისე
როგორო კაცო თუ უნაროაო მაშინო თქვასო ესეთი მოსაყდრის დანიშნა მაშინ შეიძლება როცა ვეღარ აზროვნებ და მაგსაკითხი გეთახო და ეხლა ეგ ხალხი გეუბნები ჯერ ეს ერთი მან მეუფრე გიგორც ხო გითხარ ჩემი კლასელი იყო ვიცნობ რა ჩიტიც არის და დანარჩენები ეს მე ვინც არიყვნენ კიდე წასულები ეს მეუფე პეტრე დიმიტრი პატრიარქის ძმიშვილი რა ის გონია თქვენ მაგისი სიძე იყო ის პატრიარქს კი არ იცავდა პატრიარქი იზოლირებული ყავდა ჩვენგან შენგან ჩვენგან ხო და მოხდა ის რაც მოხდა კაცო ერთადერთი ინსტიტუციის იმედი მქონდა მე ჩემო ნიკა რომ რაღაცა კიდე რომ შეიძლება გვეშველოს ეს არის ჩვენი მართლმადიდებელი დედა ეკლესია და მისი უწმინდესობა და მობილურით გიკავშირდება დაგიბრუნდებით მაყურებელია გისმენთ ხაზზე ალო გისმენთ გესმით ჩემი დიახ დიახ ერთი რაღაცა შეიძლება თქნა ყველასა ეს რაღაცა რო თქვა სოფლიოში უმდიდრესი ქვეყანა არის რუსეთი. სოფლიოში უძლიერესი ქვეყანა არის რუსეთი. სოფლიოში ნომერ პირველი პრეზიდენტი არის პუტინი. მე და მოვიდნენ და დამიჭიროთ მე. რუსეთს დაასრულებოდა ძალიან სწორ ჩვენი გახშირებულები გავხდით თავიდან ბოლომდე ზღვა მარა. გასაგებია თქვენი პოზიცია ჩვენ ახლა იცით რა არის. ჩვენ რა თქმა უნდა უყველას პატივსაცემ ვიც არის საქართველოს მეგობარი და არავინ არ საუბრობს იმაზე რომ სადღაც ვიზიტი არ უნდა შედგეს მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობ რომ იცი რა არის კაცო არაფერია ეს თანამოსახლეობა მე რე რას ნიშნავს გუშინ აი ეს კარგი განმარტება გააკეთეს საპატრიარქოს ოფიციალურმა წარმომადგენლებმა რას ნიშნავს არაფერს არ ნიშნავს ეს ხმა ნიშნავს იმას ღმერთმა პატრიარქი კიდე დიდხანს საცოცხლა მაგრამ როდესაც პატრიარქი არ იქნება და როდესაც ჩატარდება არჩევნები, პატრიარქის ხმა მიდის შიოსკენ. და ეხლა ვინც პატრიარქს პატივსაცემს და პატრიარქი რამეს ნიშნავს, ეხლა პატრიარქი რო ხმას გაძლევს, ეს მე მგონი ერთ ხმას კი არა, 30 ხმას უძრის, ხო? იმიტომ რომ პატრიარქს მე მგონი გადაწონის ყველას და რამხელ ადამიანს რას ნიშნავს, არაფერს არ ნიშნავს. აი ეს სიტყვები არ იყო ეს სიტყვები იყო გამაღიზიანებელი, რომ რეალურად თითქოს ეს რას ნიშნავს, კაცო, არაფერი არ არის, არ ფორმალობა და პატრიარქმა ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები თქვა და ბევრმა არ გაამახვილა ყურადღება. მისი სიტყვა ტაძარში სწორედ ასეთი სიტყვები თქვა რომ წმინდა გიორგი მინებავ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები იყო და სხვადასხვა ბერმა გაატარა. არა, ეს ამაში იყო ზუსტად, ამაშია მისი სიბრძნე რა. ეს დაახლოებით თავი და წმინდა გიორგი ინებაო გიორგობაზე იძახის არა თავისი ხელით დაწერილი ხო თავისი ხელით იმიტომ რომ ახამდე ხო გამოყავდათ ისა რომ ბოდიში და ვერაზროვნებ და აი ეს აზრი არ ქონდა გონე კაცმა თავისი ხელით დაწერა თავისი თვალები წაიკითხა და დაანახა ყველას რომ აზროვნებს წერს კითხულობს და ყველაფერი აი ყველას დაგვანახა რომ არის ეს ადამიანი ხო, ნუ ახლა ფიზიკურად ახლა რა თქმა უნდა, მე კიდე მართლა მიყვის ამდენი მტერის, ამდენი განსაცდელის, ამდენი უბედურების შემდგომ კიდე პატრიარქი მართლა რომ აი ესე მხრეთ გამოიყურება, აი 4 წუთი დაგვჭა 2-2 წუთი გადავანაწილოთ, აი თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისთვის თვითონ აი საპატრიარქოში რომ მართლა ერთი ინსტიტუცია დაგვჭა, სადაც ფსევდოლიბერალებმა და გლობალისტებმა ვერ შეყეს თათი და ვერ დაიმკვიდრეს ადგილი. აი რომ შენარჩუნდეს, იმიტომ რომ ყველაზე მაღალი დობით აღჭურული ინსტიტუცია არის ეკლესია და საპატრიარქო. აი ამ ეკლესია ამ მის ავტორიტეტს დაარტყეს ამ ციანიდის საქმეთი, მაგრამ ქართველი კაც ეყო რა, იმის სიბრძნე რომ არ გაბრაზებულიყო ეკლესიაზე და ასე ვთქვათ, ზურგი არ შეაქცია მაინც ამ ციანიდის სკანდალის გამო. რა უნდა გაკეთდეს? არ დაგეთანხმებით იმაში, რომ ვერ შეაქციეს იქაც ფსევდოლიბერალებმა საბედნიეროდ ჯერ უმრავლესობას არ აკავთ. არა, ამაზე მაქვს საუბარი მე თვითონ. რაღაცა დოზით არიან კი ახლა პეტრესზე დიდი ფსევდოლიბერალი ვინ არის? ახლა გარგით ახლა. ხო და ამიტომ კიდე პეტრესთან არის კიდე. რა უნდა გაკეთდეს და გეტყვით. ბერს უნდა დაეხმაროს ერი რა. ეს არ არის გარანტია იმისი, რომ მეუფეშიო გახდება ისა, რა ქვია, პატრიარქი. ეს რაც ხდება არ არის, აი როცა
Сочхали их не батуарах, мертма дитханса от сочхлос. Патрия шейлева, эгети версиец мовис минеру, ай патриархи шобамде. Сарайцот гадат геба, ара, ари самши. О, ари лапараки. Марцуали имиси. Хоро, да мерев тависи веси сочхлеширо, арчевину, да, туе гар мухта, да мере мухта. Хо, ай мере, эри уна гаму уйдет, са патриарху сарерти, ормоз да, ати аси, атаси, каци, да, ай ам цнехис кошун, да, чаатарон и синодис хлова. Схвана ират, амат, геуне би, да, егени. Мес мисда савсебит сорип зандеби. Арис магаши им торо рагатса и катар мокте чарева рогур цактеба сахалко дамцо листа сва рагатс им вообще хату и каризет ол акатсикне бай такчат сота дрода ткен ткени позиции. Ме зан мишоловани бевсурапис даумате пшен на тисауро батур ма давитма ме зан мишоловани сакет химин дайрти ткуа висаргебло аметерит сеги оздат майс сакартолос парламенти шевидани канон проекти. Да, экситвея арарис ганхилоли. Ес арис мокалакеобис сакитта канонши цвлилебеби, ром уцхоелебиствис, уцхохотрис мокалакеобиствис гамкацрдес сакартвелос мокалакеобис мигеба да арсебули цховрების 5 წლიანი ვადა გაიზარდოს 10 წლამდე. Да მეორე საკითხი ამავდროულად ერთდროულად არის ეს შეტანილი პაკეტში, რომ ქართველებს, რომლებიც თავსვლიან ქართველებად ატარებენ ქართულ გვარს ემიგრაციაზე და ემიგრანტებზე საუბარი, ვისაც არ გააჩნიათ საქართველოს მოქალაქეობა, რომ გამარტივებული წესით მიენიჭოთ საქართველოს მოქალაქეობა და სამწუხაროდ ექვსითვეა ეს საკითხი არ განხილულა პარლამენტში და ამას ვერ გაუბედავდნენ უცხოეთიდან დაფინანსებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, ეთერში იყო ასემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლოზ ჯავანაძე და დღეს ჩვენ სტუმრად ყავდა პუბლიცისტი ბატონი დავით ხეიძე, ასევე დემოგრაფიული საზოგადოება 21-ის ხელმძღვანელი ბატონი ზვია ტომარაძე. Да, име цитовет, мартлат ром, иси субтаве, да ис гаркоутират, мартали ари рагатса гаркоули шетани стелобеби, еклесијач. Мајнц дацул иктеба да сакартолу, са патриарко, иктеба халхис небис гаму хатвели. Баргаб занте буду.